გამარჯობა გოგოებო და ბიჭებო, მოგესალმებით ჩემს არხზე. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ ერთი რაღაცა, რომელიც მომივიდა შაბათს და რომელიც არ გამიხსნია სპეციალურად თქვენთვის, იმიტომ რომ მინდოდა თქვენთან ერთად გამიხსნა ეს ჩემი ახალი შენაძენი. ჩემს ახალ შენაძენს ქვია Lucy Gets Pretty და გამოიყურება აი ასე. Absolutურად ახალი არის, არ გამიხსნია, ამიტომ ახლა მე მოვიტან მაკრატელს, თუმცა მაკრატელი არ მინდა თითით გავხსნი და თქვენთან ერთად გავხსნი და ვნახავ როგორი არის. ეს არის ჩოტკი, გავს Foreo Lunas, მაგრამ არის რაღაცა ახალი გამოშვება და ამას უშვებს თუ არ ვცდები გერმანული კომპანია Steiger Naturals. და არის სრულიად ახალი, იმიტომ რომ მომივიდა ასე ვთქვათ რეკლამაში და მე ახლა ხო ვერ გავვლინდი მაგას გვერდით, აი რეკლამა და მარკეტინგი ჩემნაირებისთვის მუშაობს. და შესაბამისად ძალიან დამაინტერესა რა იყო. მე პირადი შეტყობინებაც მომივიდა executive officer-ისგან, ეს ფოტოშორის ძალიან კარგი მარკეტინგული სვლა არის, რომელიც ჩაწერილია ზოგადად ეს ვიდეო და მე ადამიანს გონია რომ აი მე პირადი იმედი მომივიდა. პირადი ვიდეო მომივიდა, რადგან ჩვეულებრივად ჩაწერილი და ყველა ვინც იყიდის, ყველას მისდის. ეს ვერ გავხსენი მეგობრებო, მჭირდება რაღაცა ძალიან ბასრი, იმიტომ რომ ვერ ხსნი. არა და ძალიან მინდოდა თქვენთან ერთად გახსნა. აი, მგონი ეშველა. აი ესეთი ფანტასტიკური რაღაცა არის. ამას რა თქმა უნდა ახლოსაც გაჩვენებთ. აი ნახეთ, ერთ მხარეს არის ჩოტკი, ჰალო დაფოკუსირე. ერთ მხარეს არის ჩოტკი და მეორე მხარეს არის მასაჟორი. ეს ალბათ მე ეჭვი მაქვს, რომ დასატენი იქნება, მაგრამ ჯერ გამოვიღოთ და ვნახოთ, აბა როგორი არის. და მასაჟი არ გაიკეთოთ 4 წუთზე მეტიო. ამას ქვია Revit. მაგრამ თვითონ სახელი აქვს ფანტასტიკური, Lucy Gets Pretty. ამას რა თქმა უნდა ცალკე კიდე ახლო კადრშიც გაჩვენებთ ყველაფერს. შიგნით გამოიყურება აი ასე. ეს მოყვება დამტენი. და აი ესეთ ახატია პატარა ბაჭია, ბაჭიას ცხვირი აქვს, არის უსაყვარლესი. მოდით ახლა ჩვენ ეს ამოვიღოთ აქედან. არა ეს დასატენია. აი ეს მხარე არის ვიბრაციას აკეთებს და წმენს კანს, მეორე მხარე კი აკეთებს მასაჟს და მასაჟი გაიკეთეთ მხოლოდ 4 წუთიო. ეს იქნება შესაერთებელი, ოღონდ შევაერთო. მეგობრებო, ისე რომ წამეკითხე ინსტრუქცია არ იქნებოდა ურიგო მე ვთვლი, იმიტომ რომ შესაერთებელს ვიყოლებ. არა, შესაერთებელი. როგორც ჩანს, ინსტრუქცია მაქვს დასაკითხი და ინსტრუქციაში ეწერება როგორ უნდა შევუერთო. ლადაშჩეკა, აჰა, ყოფიო. მე დღეს შუქი გამორთე, იმიტომ რომ ყვითელი შუქი რო არის, არ მომწონს ვიდეოს ხარისხი და ჩემი შუქები არ მომიტანია. აი ეს უნდა შევერთოთ კომპიუტერს. იმიტომ რომ ესეთი შესაერთებელი აქვს. მაშინ მოდით ახლა ჩვენ ეს დავტენოთ. აქედან ვერსდება, არ გავაბუჭო. მე ამას შევეცდები ახლა დავტენო და დაგიბრუნდებით. აი აქ უნდა გავუკეთოთ. აი ასე და ამას შევაერთებ კომპიუტერში, იმიტომ რომ ცალკე ასე ამის დასატენი ახლა არ ვიცი სად ვიშოვნო. მაშინ მე ამას დავტენი და ახლა დაგიბრუნდებით.
მეგობრებო, დავბრუნდი. ჩემი ესეთი საწმენდით. ეს უკვე დაიტენა. აი ნახეთ როგორი საყვარელი სახი აქვს. არ ვიცი ჩანს თუ არა, მაგრამ ეს არის ცხვირი და აქ აქვს პატარა ლოყები და პირი. უნდა ჩაერთოს აი ასე, დიდხანს დააჭერთ. და თუ გესმით, იწყებს ვიბრირებას. აი ამითი ერთით შემიძლია ვიბრირების სიმძლავრე, ასე ვთქვათ, გავანაწილო და მეორეთი იწყებს გაცხელებას, და როდესაც ეს ლოყები გაუწითლდება აი აქ, მაშინ იქნება წითელი. და მეორე მხარე აკეთებს, ასე ვთქვათ, მასაჟს და ნელ-ნელა ცხელდება. მაგრამ ჯერ არ აქვს ლოყები წითელი. აი ესე გაცხელდა უკვე. მოდი დედიკო, ლიზიკოს ხალათი არცვია უკვე, მზადდება ლოგინში დასასვლელად. და გაცხელდა უკვე და მეორე მხარეს აკეთებს მასაჟს. ძალიან ცხელი არ არის ხოთაშორის ალბათ. შეიძლება ამის დაყენება. აი ეს ნაწილი აქვს სპეციალურად ესე ცხვირისთვის, ცხვირის გასაცმენდად. და ძალიან მაინტერესებს ამის გამოყენება. და რომ გავაკეთებ, ასე ვთქვათ, ჩემს რუტინას, რო იქნება ასეთი ერთი რუტინა მინდა გადავიღო, ვთქვათ, დღის რუტინა, ან საღამოს რუტინა, ალბათ უფრო საღამოს რუტინას გავაკეთებ და ამ საღამოს რუტინაში, რაოდენიკო შეიძლება საჩუქარი გინდა აჩვენო? ლიზიკომ გუშინ საჩუქარი მიიღო, ჩემი მეგობრისგან ჩამოსული იყო, შევხვდით ფრანკფურტში და გაჩვენებთ საჩუქარს. ზეაშენდელიკო. და გადავიღებ რუტინას და აუცილებლად ვნახოთ როგორ მოქმედებს, ძალიან საინტერესოა. და მაშინ გადავიღებ ამ რუტინასაც და ვნახოთ როგორ მოქმედებს. შემდეგში მინდა გაჩვენოთ ერთი ლაიფჰაკი, რომელსაც ვუყურე YouTube-ზე და აი ეს ლაიფჰაკი მინდა ახლა გადავიღო. მეგობრებო, ჩემს შულს YouTube-ერობა უნდა და არ ვაცლიმე და ესე ჩემს ვიდეოებში არის შემოსული, შემომეჭრა YouTube-ში, ჩემსაში. მინდა გაჩვენოთ ის ლაიფჰაკი. დღეს გამოვიყენე და აი ნახეთ, მე მგონი კარგად არის ყველაფერი გადანაწილებული. და შემდეგ იქნება ვიდეო აი ამ ლაიფჰაკზე. ახლა კი მე გემშვიდობებით, ჩვენთან უკვე საღამოა, 10 საათია. მე რადგანაც მიწევს ცოტა შორს სიარული სამსახურში, უკვე აი ამ დროს ძალიან მეძინება ხოლმე, ვიცი რომ ბავშვების დრო არის და ამ დროს ბავშვებსაც კი არ ძინავთ, მაგრამ მე ძალიან მეძინება. მაშინ ჩემო საყვარლებო, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად მოიწონეთ. გამოიწერეთ არხი და იქნება კიდე საინტერესო რაღაცეები. იქნება აუცილებლად ჯანსაღი კვებაც, რომელსაც აი ვერ მოვახერხე რომ მივსულიყავი ჯანსაღ კვებამდე და გადამეღო რამოდენიმე რეცეპტი. აუცილებლად იქნება ეგ რეცეპტებიც და რაც შეეხება საცხების რეცეპტებს, თქვი რომ დავდებ მხოლოდ და მხოლოდ Facebook-ზე, აქ აღარ დავდებ, ჩვენ კიდე გვექნება ძალიან საინტერესო ვლოგები, წინ ვლოგები, ბლოგები და ასე შემდეგ. ასე რომ გამოიწერეთ არხი, აი აქ იქნება სადმე. გააქტიურეთ ზარი და გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. კარგად. Კარგად.